თურქეთში ჩატარდა გუშინ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, სადაც მთავარი კითხვა იყო ის, რომ ერდოღანის პარტია, თავის მოკავშირე პარტიასთან ერთად, ეს სამთავრობო ალიანსი შეიძლება ითქვას, დამარცხდებოდა თუ არა ოპოზიციურ ალიანსთან, რომელიც ასევე საკმაოდ მომძლავრებულია თურქეთში. ჩვენ საკმაოდ საინტერესო შედეგები ვიხილეთ არჩევნების, ვინც ადევნებდით თვალყურს მაყურებლებს, ასევე ნახავდნენ საკმაოდ საინტერესო შედეგებს და იმის რომ უკეთ გავერკვეთ ვითარებაში, ჩვენ დღეს Skype-ის საშუალებით სტუმრად გვეყოლება სანდრო ბაკურაძე, სხვა შორის თურქეთიდან გვერთვება და იქიდან უფრო კარგად ხედავდა იმ მოვლენებს, თუ რა ვითარდებოდა თურქეთში, როგორც წინა საარჩევნო კამპანიის დროს, ასევე უშუალოდ ხმის მიცემის პროცესში. სანდრო, თუ გესმის ჩვენი? დიახ. მადლობა დიდი, რომ ჩვენთან ერთად ხარ. პირველ რიგში, სანამ უშუალოდ თურქეთის არჩევნებზე დავიწყედეთ საუბარს, მინდა გითხოთ, რომ აი რეგიონში, ჩვენი რეგიონის ორ ქვეყანაში ჩატარდა არჩევნები, ორივეში საკმაოდ საინტერესო შედეგი დაფიქსირდა და როგორ გავლენას იქონიებს ეს საქართველოზე, სანამ უშუალოდ თურქეთზე ვისაუბრებდეთ, იმიტომ რომ რაღაც ის მითი, რომ მხოლოდ საქართველოში ტარდება ხოლმე დემოკრატიული არჩევნები შედარებით ამ რეგიონში, როგორც ხედავთ, გაქარწყლდა. პირველ რიგში გმადლობთ მოწვევისათვის. უკრაინის ექსპერტი მე არ ვარ, ასე რომ უკრაინაზე ნაკლებად შემიძლია ვისაუბრო, მაგრამ რაც შეეხება თურქეთს, თურქეთზე უშუალოდ ეკონომიკური თვალსაზრისით და ქვეყანაში განვითარებული პირველ რიგში ავტორიტარული მმართველობის და ეკონომიკური არაკომპეტენტურობის გამო განვითარებული პრობლემები ჩვენს ქვეყანაშიც ძალიან შეეხო. თუნდაც იგივე საფზე იქ მომუშავეებს და სხვებს თუ შევხედავთ, ეს ნათლად ჩანს. და რაც შეეხება ოპოზიციის გამარჯვებას და არჩევნებს, რომელიც როგორც ამჟამად ჩანს, მიუხედავად ექსცესებისა, ძირითადად დემოკრატიულად ჩატარდა, გრძელვადიან პერსპექტივაში, მიუხედავად პრობლემებისა, თურქეთის ეკონომიკისთვის ეს კარგი იქნება, რადგანაც 4 წლის განმავლობაში სხვა არჩევნები აღარ იქნება თურქეთში და ეს პერიოდი ბევრი თურქი ბიზნესმენის და ეკონომისტის აზრით კარგი პერიოდია ეკონომიკური რეფორმებისათვის და შესაბამისად ეს ჩვენს ქვეყანასაც ეკონომიკურად დადებითად წარადგება. სანდრო, საინტერესოა, ქვეყანაში შექმნილი კრიზისის ფონზე რა მეთოდებით ცდილობდა არჩევნებამდე თურქეთის ხელისუფლება ამ მრჩევლზე ზემოქმედებას? როგორც ვიცით, იყო მოსყიდვისა და დაშინვის ფაქტები ამის შესახებაც რომ გვესაუბროთ. და მედიის როლზეც რომ ვისაუბროთ ასევე, იმიტომ რომ სახელისუფლებო კონტროლის ქვეშ არის ხოლმე ასეთ ქვეყნებში მედია და რა გავლენა ჰქონდა ამ შემთხვევაში მედიას და მედიაზე ხელისუფლებას? მედიას რაც შეეხება, თუ არ ჩავწვით 1-2 ტელეარხ და რამდენიმე გაზეთს და ასევე ინტერნეტ საშუალებებს, ძირითადად მედია არის სახელმწიფო და მართველი პარტიის აბსოლუტური მონოპოლიის ქვეშ. მაგრამ აქ მოხდა როგორი რაღაც. პირველად ერდოღანის აღმავლობისა და სამართლებრივი პარტიის 16 წლიანი მართველობისას მედიაში გავრცელებულმა პროპაგანდამ პირიქით საპირისპირო შედეგი მოიტანა და რატომ? მიუხედავად იმისა, რომ ეს იყო მუნიციპალური არჩევნები, რომლის კულტურაც თურქეთის საკმაოდ არის განვითარებული ჯერ კიდევ ოსმალეთის პერიოდიდან, ხელისუფლების პროპაგანდა იყო სულ სხვა. ეს არ იყო მაგალითად მიმართული იმაზე, რომ მერია გააკეთებს რაღაცას, დაეხმარება გაჭირვებულებს, გასცემს სოციალურ შემწეობას, იზრუნებს პარკების ბაღების გაშენებაზე. არა, ხელისუფლების და პირველ რიგში თავად პრეზიდენტ რეჯეპ ტაიპ ერდოღანის პროპაგანდა ძალიან მიმართული იყო იმაზე, რომ მაგალითად თუ აირჩევდნენ ოპოზიციას, იმ ქალაქებს შეუწყნებოდათ დახმარება ცენტრალური ბიუჯეტიდან, ან თვად უარესი, ზოგიერთ შემთხვევაში ეს აღწევდა არაადეკვატურობის მასშტაბებს. მაგალითად, პრეზიდენტ ერდოღანის ერთ-ერთი განცხადება იყო ის, რომ თუ კი დედაქალაქ ანკარაში გაიმარჯვებდა ოპოზიციის კანდიდატი, ქალაქი ჩაიძირებოდა ქაოსში, ქურთისტანის მუშათა პარტიის წევრი ამოხებულები ირბენდნენ ქუჩაში და ასე შემდეგ. მეორე პრობლემა იყო ის, რომ სიტყვა ტერორისტი და სიტყვა სამშობლოს მოღალატე ფაქტობრივად ნებისმიერი ოპოზიციის დამომცირებელ ეპითეტებად იქცა, ნებისმიერი ოპოზიციონერის. და ეს ისეთი რამაა, რომ ასეთ რაღაცას ნებისმიერი თურქი ამომრჩეველი, თუნდაც ჩვეულებრივ მთავრობას უჭერდეს მხარს, სერიოზულ შეურაცხყოფას ყოფად მიიღებს და ესეც რაღაც კუთხით ვფიქრობ აისახა შედეგებზე. გასული წლის მერე ეს იყო ტესტი რეჯეპ ტაიპ ერდოღანისთვის,
რომ გაეზომა საკუთარი პოზიციები მოქალაქეებში, ამდენად ენდობიან მას მოქალაქეები და რისი უფლება შეიძლება მისცენ და რისი არა. მე ვეცნობოდი სოციალურ ქსელში სხვადასხვა ადამიანის მოსაზრებას ამასთან დაკავშირებით და თქვენი აზრი მაინტერესებს, რომ ეს არჩევნები შეიძლება თუ არა ჩავთვალოთ, რომ იყო იმის მაჩვენებელი, რომ თურქეთის მოსახლეობა არის რაღაცა ქემალ ათათურქის ღირებულებების და იდეების ერთგული უფრო, ვიდრე იმ ისლამური რაღაცა სახელმწიფოს სასულთნოს მშენებლობის ერთგული, რომელიც უნდოდა პრეზიდენტ ერდოღანს. ანუ ასეთ შეკავშირებას წავაწყდი სოციალურ ქსელში, რამდენად რეალურია, რომ ამის გაზომვაც შეგვიძლია ამარჩევნებით. მე არ ვფიქრობ, რომ ეს არჩევნები იყო ქემალისტების ან ისლამისტების დაპირისპირება. აქვს უკვე სხვა რაღაცასთან გვაქვს საქმე. ჩემი აზრით ეს იყო სავსებით დამოუკიდებელი რაღაც უკვე იდეოლოგიისაგან. ეს იყო უბრალოდ რა. ხალხი დაღლილია ომით, სიძულვილის ენით, ეკონომიკური პრობლემებით, არაკომპეტენტურობით. უხეშად რომ ვთქვა, კიდევ იმითაც, რომ მთავრობას უკვე ასე ვთქვა, თავში აუვარდა. ელემენტარულ მაგალითს მოვიყვან. ანკარის მაგალითს. სახელმწიფო პარტიას თავისუფლად შეეძლო ანკარის მოგება. იყვნენ კანდიდატები, მაგალითად ბოლო პერიოდში კი დანიშნული მერი გახლდათ, მაგრამ საკმაოდ კარგი რეპუტაციის მქონე მუსტაფა თუნა, ან ქარიზმატული და პოპულარული თურქ თავთინოქი, რომელსაც თავის დროზე ანკარაში გამარჯვებას უწინასწარმეტყველებდნენ და სხვებიც, მაგრამ ხელისუფლება ზედმეტი თავდაჯერებულობა გამოავლინა და ანკარაში მერობის კანდიდატად წარადგინეს ქაისერის ყოფილი მერი მეჰმედ ოსასექი, რომელსაც საკმაოდ ცუდი რეპუტაცია აქვს ზოგადად. და მისი წარდგენა ანკარაში, როგორც არაანკარელი კანდიდატის ცუდი რეპუტაციით, როგორ რაღაც გამოვიდა სიტყვაზე საქართველოში, ზუგდიდის მერობის კანდიდატად რომ წარადგინოთ, მაგალითად თელაველი ცუდი რეპუტაციით, რაღაც მასეთი რაღაც გამოვიდა. ანუ აქ საქმე გვაქვს უფრო იმასთან, რომ ხელისუფლება ამ იდეოლოგიურ დაყოფაზე მეტად დაღუპა საკუთარმა ზედმეტმა თავდაჯერებამ და არასწორმა პროპაგანდამ. სანდრო, საინტერესოა, შეგვიძლია თუ არა ვისაუბროთ გარკვეული საფრთხეების შესახებ იმ შემთხვევაში, თუ ერდოღანის პარტია ადგილობრივი არჩევნების წაგების ფაქტის წინაშე აღმოჩნდება, რამდენად შეიძლება ამ ყველაფერმა გავლენა იქონიოს მის ძალაუფლებაზე და შეასუსტებს თუ არა ზოგადად ეს პარტიის გავლენას. ცალსახად შეასუსტებს, რადგანაც თურქეთის საარჩევნო დიქოტომია გვაჩვენებს, რომ ვინც იღებს სტამბოლს, ის იღებს თურქეთს გრძელვადიან პერსპექტივაში და თვითონ რეჯეპ თაიპ ერდოღანი სხვათა შორის სწორედ ამ ტენდენციის და ამ რაღაც ფარგლებში მოვიდა ქვეყნის სათავეში. და მეორე, სანდრო, აქვე მინდოდა მეკითხა, რომ ჩვენ საუბრობთ ერდოღანზე, რომელიც კარგი ცნობილია ყველასთვის, მაგრამ ისიც რომ განმარტოთ ოპოზიციას ვინ წარმოადგენდა და ვინ იქნებიან ის ადამიანები, ვინც ახლა ერდოღანის ძალაუფლებას შეასუსტებს. Ну, აქ პირველში რიგში უნდა გავამახვილოთ ყურადღება სტამბოლისა და ანკარის ახლადარჩეულ მერებზე. ორივე მათგანი, პირველი მათგანი ანკარის მერი მანსური ავაში საკმაოდ ცნობილი ფიგურაა და კარგახანი იყო ანკარის ბეიფაზარის რაიონის მერი და სწორედ ბეიფაზარის მერობის პირობებში გაკეთებული საქმეების და ამავე დროს უმციკო წარსულის გამო ანკარის მოსახლეობა დიდ პატივს ცემს. და რაც შეეხება ეკრემ იმამოღლუს, სტამბოლის მერს, ის მიუხედავად იმისა, რომ სტამბოლის ერთ-ერთი რაიონის მერი იყო და იქ საკმაოდ კარგი რეპუტაციაც მოიხვეჭა, ზოგადად ფართო საზოგადოებისათვის უცნობი ფიგურა იყო და შეიძლება ითქვას, რომ არა მის წინააღმდეგ მიმართული უსაფუძლო შავი პროპაგანდა და თავობის მიერ დაშვებული ტაქტიკური შეცდომები ძალიან მცირე შანსი იყო, რომ მას გაემარჯვა. იმდენად, რომ ოპოზიციაც კი არეოდა, რომ იგი სტამბოლში წარმატებას მიაღწევდა. და რაც შეეხება ორივე კანდიდატს, ვფიქრობ, ორივე მათგანს ერთადერთმა რამემ გაამარჯვებინა. ომით, ეკონომიკური პრობლემებით და სიძულვილის ენის დახლებ ქვეყანაში, განსხვავებით ოპოზიციის პრეზიდენტობის კანდიდატის მუხარემ იმჯესაგან, ორივე მათგანმა ნაცვლად ამ აი რადიკალიზების და მათაც მეორე მხარის გამრიყავი ენისა საარჩევნო პროპაგანდა მთლიანად აი თელ თურქეთის საზოგადოებისადმი მიმართული, აი ასე ვთქვათ, თელ საზოგადოების მომცველი რიტორიკის გარშემო ააგეს.
სანდრო, პრო ქურთული პარტიის შესახებაც რომ ვისაუბროთ, თუ შეიძლება, იმიტომ რომ როგორც ვიცით, მათ ესეთი პირდაპირი მხარდაჭერა არ გამოუცხადებიათ ოპოზიციისთვის, თუმცა გარკვეულ ოლქებში დათმეს თავიანთი პოზიციები, სწორედ იმისთვის, რომ ოპოზიციას უფრო მეტი შანსი ჰქონოდა გამარჯვების. პირველ რიგში, რაც შეეხება ხალხთა დემოკრატიულ პარტიას, მათ წინააღმდეგ ბოლო ორი წელია სამი წელია უდიდესი ცნახია მიმართული სახელმწიფოს მხრიდან და შესაბამისად გასაკვირი არსა რამდენიმე რეგიონში დათმეს. თუმცა შეიძლება ითქვას, რომ ამ რეგიონებში საარჩევნო მარცხი უფრო იმით იყო განპირობებული, რომ იქ ძალიან დიდი რაოდენობა იყო იგივე ჯარის და პოლიციის, რომელთა ხმებიც ასევე იქ ადგილზე იქნა გამოყენებული. და რაც შეეხება დიდ ქალაქებს, შეიძლება ითქვას, რომ დიდ ქალაქებში ოპოზიციამ სწორედ ქურთების უპირობო მხარდაჭერის საფუძველზე გაიმარჯვა. ამ დიდ ქალაქებში განსხვავებით წინარჩევნებისგან ხალხთა დემოკრატიულმა პარტიამ კანდიდატები არ წარადგინა და თავის მომხრეებს მოუწოდა ტაქტიკური მოსაზრებები დიქტატურის წინააღმდეგ დემოკრატიისათვის, როგორც საჭირო ჩაჭვიდნენ, ისე გამოეყენებინა ხმები. და თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ იგივე ადანაში და მერსინში ქურთების ხმები არის 20%-მდე, სტამბოლში სადღაც 15%, და იზმირში სადღაც მასევე, შეიძლება ითქვას, რომ იზმირის გარდა სტამბოლი, ადანა და მერსინი სწორედ ქურთების მხარდაჭერის საშუალებით მოიგო ოპოზიცია. ანუ აქ ვხედავთ, რომ იმას, რომ ქურთებმა ტაქტიკური მოსაზრებებით გამოიყენეს ხმები. რაც შეეხება თავად ქურთულ რეგიონებს, აქ ვერ ვიტყვი, რომ მთლად წარუმატებლად დამთავრდა მათთვის ყველაფერი, რადგანაც იგივე ყარსში გამარჯვება მაგალითად ასეთი იოლი რამ არ არის ქურთული მოძრაობისათვის. ყარსის მოსახლეობის უდიდესი ნაწილი არ არის ქურთი. ანუ აქ ვფიქრობ კანდიდატის სწორი შერჩევის და სწორი რიტორიკის ამბავი იყო ყველაფერი. რაც შეეხება იმ რეგიონებს, რომელიც ქურთულმა მოძრაობამ დაკარგა, აქედან მხოლოდ ბიჭრის შეიძლება ვთქვათ, რომ რეალურად დაკარგეს არჩევნების გზით და იქ მყოფი ჯარის და პოლიციის წარმომადგენლების ხმების როლი აქ ნაკლებად იყო. თუმცა ვფიქრობ, ეს უფრო ფართო თემაა და თუ დათმობით განვიხილოთ, ძალიან დიდ დროს წაიღებს და მას ცალკე გადაცემას კიდე სჭირდება. მადლობა, სანდრო. კიდევ ერთი კითხვა გვაქვს საერთაშორისო პოლიტიკასთან დაკავშირებით. მართალია, ეს იყო შიდა არჩევნები, მერებს და საკრებულოებს და რაღაცებს ვირჩევდით, მაგრამ მიუხედავად ამისა, მოსახლეობამ რაღაცა არჩევანი დააფიქსირა და როგორც ჩვენთან, ასევე თურქეთშიც დარწმუნებული ვარ, თურქეთის საერთაშორისო პოლიტიკაზეც გაიჟღერებდა მესიჯები, შესაძლოა თუ არა, რომ ამ არჩევნებმა იქონიოს რაიმე გავლენა ან ერდოღან პუტინის, ან ერდოღან ტრამპის ურთიერთობაზე და საერთოდ თურქეთის საერთაშორისო ვექტორებზე. იმის გათვალისწინებით, რომ ადგილობრივი არჩევნები უშუალოდ ერდოღანის ძალაუფლებას, აი დეიურე ერდოღანის ძალაუფლებაზე დეიურე გავლენას არ ახდენს, ეს გავლენა იქნება ძირითადად იმ კუთხით, რომ თვითონ რეჯეპ თაიფ ერდოღანი ვერც ამერიკასთან და ვერც რუსეთთან დაკავშირებით უკვე ისეთი თავდაჭერებით ვეღარ იმოქმედებს და ვფიქრობ ორივე მხარესთან მოუწევს კომპრომისზე წასვლა და ზოგადად საერთაშორისო არენაზე თურქეთის ტრადიციულად იმას დაბრუნება მოუწევს იმ როგორც, როგორ ვთქვა, აი უფრო ზომიერი, უფრო შედარებით ნეიტრალური ზომიერი ძალის. რადგანაც ამ არჩევნების შედეგებით მისივე საზოგადოებამ ერდოღანს უთხრა, რომ ის არ არის, მას არ სურს, რომ მოიქმნას სხვადასხვა ეკონომიკური პრობლემები და ასეთი რაღაცები, მხოლოდ იმიტომ, რომ თურქეთის საგარეო პოლიტიკური იმპერიალისტური ამბიციები დაკმაყოფილებული იყოს. ანუ ეს არის რა, ამოხრჩევები ამითი ამავდროულს ერდოღანს მოუწოდებს, რომ ქვეყანა დაუბრუნოს იმ რელსებს, რომელზეც ის ადრე იყო ერდოღანამდე. და კიდევ ერთხელ რომ შევეხოთ საქართველოს, რა გაგვიხარდება ჩვენ ამ არჩევნების შედეგებიდან გამომდინარე და რამ შეიძლება დაგუწყიტოს გული, ანუ რამდენად დადებითად ან უარყოფითად აისახება ეს არჩევნები ორი ქვეყნის ურთიერთობაზე, კიდევ ერთხელ რომ გვითხრა სანდრო და რომ შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი საუბრები. უარყოფითი არ ვიცი და დადებითს რაც შეეხება წესით ჩვენთვის ასეთი მნიშვნელოვანი არ უნდა იყოს, მაგრამ ჩვენ ქვეყნის სამწუხარო მდგომარეობიდან გამომდინარე ვფიქრობ მაინც დადებითი იქნება. თუ ეს არჩევნები ჩატარდა ყოველგვარი ექსცესების გარეშე და ასე დასრულდა ყველაფერი და ჯერჯერობით ასე ჩანს, ვფიქრობ უცხოელი ინვესტორები ისევე დაიწყებენ ნელ-ნელა თურქეთში დაბრუნებას და ამას თუ კი
მოხდება შესაბამისი ეკონომიკური ზომები, მოხდება თურქეთის ეკონომიკის შედარებითი გაუმჯობესება და იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ გვაქვს თურქეთთან ძალიან მჭიდრო ეკონომიკური კავშირები, ეს ამავე დროს დადებით გავლენას მოხდეს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაზეც. ამოიმედებელი პროგნოზებით ვამშვიდობებით სანდრო ბაკურაძეს. მადლობა, რომ მიყავით ჩვენთან ერთად და ვისაუბრეთ თურქეთში გამართული ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შესახებ. სანდროს ვამშვიდობებით.